დილა მშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია, ჟესტურ ენაზე თარგმანით. როგორც ყოველთვის ჩვენ დღესაც ადამიანზე ვსაუბრობთ და კიდევ ერთხელ გახსენებთ, რამდენად მნიშვნელოვანია, რამდენად ღირებულია თითოეული ადამიანი ნებისმიერ საზოგადოებაში. და როდესაც ვსაუბრობთ სწორედ ამ ჭრილში ადამიანის ღირებულებაზე, ჩვენ აუცილებლად ვითვალისწინებთ, რომ საუბარი, ინფორმაცია არა მხოლოდ სიცოცხლის გახანგრძლივებას ემსახურება, არამედ ადამიანის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას. დღევანდელი ჩემი სიახლე სწორედ ადამიანის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას ემსახურება ერთი მარტივი მიზეზის გამო. ტკივილი აუარესებს ცხოვრების ხარისხს, ყველა ის საშუალება, რომელიც ტკივილის მართვაში გვეხმარება, ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებისთვის არის მიზანშეწონილი. სიახლე, რომელიც ახლა უნდა გაგიზიაროთ, არის უზარმაზარი ეტაპი მედიცინისათვის და ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან მსგავსი რამ უკანასკნელი 20 წლის მანძილზე არ მომხდარა. და სწორედ ამ თემას უკავშირდება ის მედიკამენტი, ამ პრობლემის მართვას უკავშირდება, მწვავე ტკივილის მართვას უკავშირდება ის მედიკამენტი, რომელიც ამერიკის სურსათისა და წამლის ადმინისტრაციამ დაამტკიცა. დიახ, ახალი მედიკამენტი და ტკივილის მართვის ახალი საშუალება გახლავთ არაოპიოიდური ჯგუფიდან. ეს არის სწორედაც რომ ახალი ეტაპი, როდესაც მწვავე ტკივილის მართვისთვის უნდა გამოვიყენოთ არაოპიოიდური პრეპარატი, რომელიც პრაქტიკულად შეცვლის ადამიანების ცხოვრების ხარისხს, შეცვლის დამოკიდებულების განვითარების რისკს და შეცვლის საერთო სიტუაციას, რომელიც სტატისტიკურად ძალიან მნიშვნელოვანია. რა მაქვს მხედველობაში? მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოველწლიურად 80 მილიონი ადამიანი ტკივილის გამო იწყებს მკურნალობას. აქედან 40 მილიონი ოპიოიდურ საშუალებებს იყენებს იმისთვის, რომ უკეთესი ხარისხით იცხოვროს. და ასეთ შემთხვევაში, როდესაც ჩნდება არაოპიოიდური საშუალება, რომელიც არ იწვევს დამოკიდებულებას, ეს არის მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ერთი ქვეყნისთვის, არამედ საერთაშორისო სამედიცინო საზოგადოებისთვის და ფართო საზოგადოებისთვის, რომლის ცხოვრების ხარისხი ყოველდღიურად ზარალდება ქრონიკული ტკივილის გამო და არანაკლებ ზარალდება მწვავე ტკივილის გამო, რომელიც შეიძლება იყოს გამოწვეული მაგალითად ტრავმით, სხვადასხვა ტიპის ჭრილობით ან ანალოგიური დაზიანებებით. ტკივილი ყოველთვის არის განგაშის ნიშანი, ტკივილი არის სიგნალი, რომლითაც ორგანიზმი ჩვენთან ცდილობს შეტყობინების გამოგზავნას, იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც პრობლემა აქვს. ჩვენ ამაზე დიდი ხანია შევთანხმდით და ტკივილის მართვასთან დაკავშირებითაც არაერთხელ გვისაუბრია. მაგრამ დღევანდელი ჩვენი საუბარი არის განსხვავებული იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ჩვენ ვცდილობთ აი ამ საუბრების ციკლიდან საზოგადოებას გარკვეულწილად შევუმსუბუქოთ ტკივილი იმ საშუალებებზე საუბრით, იმ მეთოდებზე საუბრით, რომელსაც ფლობს თანამედროვე მედიცინა. მეთოდები იხვეწება, მეთოდები მრავლდება, მაგრამ ადამიანის ტკივილის მართვისთვის კვალიფიციური მიდგომა რჩება ყველაზე მთავარ გასაღებად ამ პრობლემის ამოსახსნელად და ამ ჯადოსნური კარის გასაღებად. და როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ პროფესიულ მიდგომას, მტკიცებულებით გამყარებულ მიდგომას, ამ შემთხვევაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პროფესიონალების გამოცდილება და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ტკივილის მართვის სპეციალისტი, რომელიც გახლავთ ანესთეზიოლოგ-რეანიმატოლოგი ბატონი ნიკოლოზ რთველიაშვილი. დილამშვიდობისა ბატონო ნიკა. როდესაც ტკივილზე ვსაუბრობთ, უნდა ვაღიაროთ, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩივილი, რომელიც ადამიანს მიიყვანს ექიმთან. მაგრამ ამავე დროს ეს არის მდგომარეობა, რომელიც ყველაზე მეტად უკვეითებს ადამიანს ცხოვრების ხარისხს, განსაკუთრებით ეს ტკივილი გახანგრძლივებული როდესაც არის. ამავე დროს გასათვალისწინებელია ის, რომ ჩვენი გადაცემის ისტორიიდან გამომდინარე, ჩვენ ძალიან ხშირად ვუბრუნდებით ამ თემას, იმიტომ რომ სხვადასხვა დაავადებაზე გვიწევს საუბარი, სხვადასხვა ეპოქაში, სხვადასხვა მოცემულობის გათვალისწინება გვიწევს, მაგრამ თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია დღეს კიდევ ერთხელ შევახსენოთ ერთი მხრივ ადამიანებს რა არის ტკივილი და მეორე მხრივ რატომ არის მნიშვნელოვანი ვიპოვოთ ტკივილის წყარო და არა პირდაპირ დავიწყოთ ტკივილის მართვა. რა თქმა უნდა. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ტკივილი ეს არის ყველაზე ძველი იმპულსი, რომელიც ცოცხალი ორგანიზმის გადარჩენისკენ არის მოწოდებული და ის მიუთითებს იმისკენ, რომ ადამიანმა, ზოგადად ორგანიზმმა აიცილოს გამღიზიანებელი, თუმცა ქრონიკული ტკივილი სოციალური არსებებისთვის, განსაკუთრებით ადამიანისთვის არის სერიოზული პრობლემა. შესწავლილია ტკივილის შემსწავლელი საერთაშორისო ასოციაციის მიერ და დადგენილია, რომ მსოფლიოში ნომერ პირველი შრომის ზრუნარობის მიზეზი, ნომერ პირველი სამსახურის გაცდენის მიზეზი არის ტკივილი, ქრონიკული ტკივილი. მწვავე ტკივილისგან განსხვავებით ქრონიკული ტკივილი იწვევს ყურადღების დაფანტვას, დეპრესიას, დესოციალიზაციას ადამიანის, შესაბამისად შრომის უნარის დაქვეითებას და საერთო ჯამში სიცოცხლის ხარისხის დაქვეითებას. დღესდღეობით ეს ყველა სხვადასხვა დაავადებისგან გამოწვეული ტკივილის მართვა კონცენტრირდა ერთ სპეციალობაში. ეს არის ტკივილის მართვის სპეციალობა, ალგოლოგია, ჯერ ასეთ ჩამოსაყალიბებელი არის ეს ტერმინი, ასე ვთქვათ, ამ ტკივილთან დაკავშირებით, მაგრამ ერთი არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ტკივილის მართვა არ არის ერთი ადამიანის ბენდი, არ არის ერთი სპეციალისტ, ეს არის მულტიდისციპლინური, იმიტომ რომ ტკივილი ძალიან იშვიათად არის, ქრონიკული ტკივილი ძალიან იშვიათად არის მხოლოდ ერთი გამომწვევისგან გამოწვეული. მას აქვს ძირითადი დაავადება, რომელიც ამ ტკივილს იწვევს, აქვს სხვადასხვა თამოლევი ფაქტორები, რომლებიც ამ ტკივილს პოტენცირებას უკეთებს, აძლიერებს. შესაბამისად, ერთი ადამიანი და ერთი ადამიანის ცოდნა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ტკივილი სრულფასოვნად იმართოს, მას სჭირდება მულტიდისციპლინური გუნდი. როდესაც თქვენ საუბრობთ ბევრი სპეციალობის ჩართულობაზე და ბევრი სპეციალისტის ჩართულობაზე, პირველ რიგში ჩვენ ხაზგასმით იმას ვამბობთ, რომ ტკივილი მართალია შეგრძნება ადამიანისთვის და ხარისხობრივად განსხვავებულია ადამიანის მგრძნობელობიდან გამომდინარე, მაგრამ მეორე მხრივ ტკივილი შეიძლება იყოს სხვადასხვა პრობლემასთან დაკავშირებული ან ერთდროულად დაკავშირებული, ვთქვათ, რამდენიმე პრობლემასთან. ასეთი რამეც ხდება ჩვენს ორგანიზმში. მაგრამ მიუხედავად ამისა, არსებობს ყველაზე ხშირი მიმართვის შემთხვევები, ანუ ყველაზე გავრცელებული ტკივილები და როგორც კვლევა ადასტურებს, ეს მთელს მსოფლიოში საერთო სურათს ქმნის. ეს შეიძლება იყოს მაგალითად თავის ტკივილი, მაგალითად წელის ტკივილი, ზოგადად ხერხემალთან დაკავშირებული ტკივილი. დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებელი ელოდება, რომ სწორედ ამ თემით დავიწყებთ მსჯელობას, იმიტომ რომ თუ ტკივილის მართვაზეა ლაპარაკი და თანამედროვე მართვაზეა, მაშინ რა სჭირდება ისეთი მართვა თუ არა თავის ტკივილს, კისრის ტკივილს, წელის ტკივილს. მაგრამ თანამედროვე მსოფლიო, ეს არის მსოფლიო, რომელიც განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ონკოლოგიურ პაციენტს გულისხმობს. დიახ, გულსიძახვრთა დაავადებებთან ერთად ჩვენ როგორც წესი, ყველაზე გავრცელებულ პათოლოგიებზე, როდესაც ვსაუბრობთ ონკოლოგიურ დიაგნოზებზე. მრავალფეროვნება ონკოლოგიური დიაგნოზის განაპირობებს ტკივილის მრავალფეროვნებასაც, დაავადების დასაწყისში, მიმდინარეობისას, მკურნალობისას, ტერმინალურ ფაზაში და ასე შემდეგ. ამიტომ ონკოლოგიური ტკივილის მართვა იქცა თუ არა ერთ-ერთ მთავარ პრობლემად, იგივე ხერხემლის პრობლემებთან ერთად. კეთილი მოგახსენებთ, ონკოლოგიური პათოლოგიები ძალიან ხშირი არის. ეს ჯგუფი პაციენტების ძალიან მოწყვლადია ტკივილთან მიმართებაში. გარდა იმისა, რომ მათ შეიძლება დაემართოთ ტკივილი ონკოლოგიურ პათოლოგიასთან დაკავშირებული ტკივილი ჰქონდეთ, მათ შეიძლება ჰქონდეთ ჩვეულებრივი ტკივილი, რომელიც ყველა ადამიანს აქვს, იგივე ხერხემლის, იგივე თავის ტკივილი და ასე შემდეგ. ანუ ისინი ორჯერ უფრო მეტად პირობით, ასე ვთქვათ, ორჯერ უფრო მეტად ზარალდებიან ამ ტკივილით და ეს ჯგუფი განსაკუთრებით საყურადღებოა იქიდან გამომდინარე, რომ რამდენი ხანიც არ უნდა ქონდეს ადამიანს დარჩენილი სიცოცხლის, მას აქვს უფლება, ეს არის კონცეფცია, საბაზისო კონცეფცია, მას აქვს უფლება, რომ იცხოვროს ტკივილის გარეშე. მან უნდა იცოდეს სრული ინფორმაცია თავისი დაავადების შესახებ, ტკივილის შესახებ, უნდა ფლობდეს ინფორმაციას ტკივილის მართვის მეთოდების შესახებ და მას აქვს უფლება, რომ ტკივილის გარეშე იცხოვროს. ამიტომ განსაკუთრებულ ყურადღებას ჩვენ ვაქცევთ, რა თქმა უნდა, ონკოლოგიურ ტკივილს. საქართველოში არსებობს ონკოლოგიური ტკივილის მართვის გაიდლაინი, ეროვნული გაიდლაინი, რომლითაც ხელმძღვანელობენ ონკოლოგები საკმაოდ წარმატებულად, მაგრამ არის ხოლმე სიტუაციები, როდესაც მიუხედავად დიდი რაოდენობით. გამაყუჩებელის მიღებისა, მიუხედავად ონკოლოგიური და ქიმიოთერაპიული და სხიულთერაპიული მეთოდების სრულად გამოყენებისა, რჩება ხოლმე ტკივილი მაინც, რომელიც ხარისხიან ცხოვრებასთან შეუთავსებელია, განსაკუთრებით ნეიროპათიური ტკივილები არის, რომელიც ხანდახან ხშირად ონკოლოგიურ მკურნალობასთან ასოცირებული არის. აი ასეთი პაციენტები უკვე საჭიროებენ ჩვენს, ასე ვთქვათ, კოლაბორაციას ონკოლოგებთან ერთად და ერთობლივად მართვას. ჩვენ ძირითადად ვორიენტირდებით ტკივილის მართვის მცირე ინვაზიურ ინტერვენციულ, ანუ ეგრეთ წოდებული ბლოკადები და აი ამაზე მინდოდა სწორედ კითხვა დამესვა, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, როდესაც ჩვენ საუბრობთ თანამშრომლობაზე. და დღევანდელი სამყარო, დღევანდელი სამედიცინო პრობლემები და სამედიცინო საზოგადოების გამოცდილება ადასტურებს, რომ გუნდურად საკითხის მოგვარება ბევრად უფრო ეფექტიანია და უფრო წარმატებულია. განსაკუთრებით, როდესაც ონკოლოგიურ პათოლოგიაზე ვსაუბრობთ, ტკივილის მართვისთვის. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ მედიკამენტური რესურსის შესახებ, საუბრობთ სამკურნალო საშუალებების რესურსის შესახებ, ტკივილის მართვის არსენალი რას გულისხმობს? აი თქვენ რომ ბრძანეთ ინვაზია, ანუ ჩარევა. ჩარევა, რომელიც შეიძლება იყოს მინიმალური, მაგრამ ძალიან შედეგიანი. როგორი ტიპის ჩარევები შეიძლება იყოს გამოყენებული იგივე ონკოლოგიური პრობლემების მართვისთვის? ონკოლოგიური პათოლოგიების ონკოლოგიური პათოლოგიის მიერ გამოწვეული ტკივილის მართვისთვის, მას შემდეგ რაც გამოყენებული იქნება მაქსიმალური რესურსი, ასე ვთქვათ, მედიკამენტური მკურნალობის, ხო, ჩვენ ვერევით ტკივილში მონაწილე ნერვების ბლოკადით, ანუ ბლოკადა გულისხმობს ნერვის არეში ლოკალური ანესთეტიკის და სხვადასხვა ადიუვანტების შეყვანას, რომელიც ამ ნეიროპათიულ ტკივილის შემცირებას ან გაქრობას იწვევს და ყველაზე რთულ შემთხვევაში შეიძლება ამ ნერვის ეგრეთ წოდებული ტრანსციზია, ანუ სრული გადაჭრა. გადავკვეთოთ უბრალოდ. რადიოსიხშირული აბლაცია ქვია მაგას, ანუ რადიოსიხშირული მეთოდით ამ ნერვის გადაჭრა შესაბამისად ის ტკივილის აფერენტაცია, ან ტკივილის იმპულსი, რომელიც მოდის დაზიანების ადგილიდან, ტვინამდე არ მიაღწევს და შესაბამისად ტკივილს არ აღიქვავს. ეს საუბარი არის ონკოლოგიურ პათოლოგიაზე და საუბარი არის ისეთ ტკივილზე, რომელიც მავნებელია ადამიანისთვის. ანუ რეალურად დამაზიანებელია ადამიანის ფსიქოემოციური მდგომარეობისთვის და ცხოვრების ხარისხისთვის და რაც მთავარია, რეალურად ასეთი მდგომარეობა, როგორც წესი, მუდმივი განცდა ტკივილისა, აფერხებს მკურნალობასაც, რეაბილიტაციასაც და ნებისმიერ პროგრესს, რომელიც შეიძლება ამ დროს ჰქონდეს. მან კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, როდესაც ონკოლოგიური პათოლოგიების დროს იყენებენ დიდი დოზებით ნარკოტიკულ გამაყუჩებელს, ხო? ტკივილს ამ სრულად შეიძლება აქრობდეს, სრულად შეიძლება არ აქრობდეს, მაგრამ ამ დროს პაციენტები არიან სედაციაში, ანუ გაბრუებულები, ასე ვთქვათ რა და მათ სოციალიზაცია არ აქვთ, ანუ სოციალურად არააქტიურები არიან, კი, ქვეითდება და აი ეს მეთოდი უზრუნველყოფს იმას, რომ ეს შემცირდეს დოზა ნარკოტიკების და შესაბამისად ადამიანი იყოს უფრო სოციალური იყოს, კომუნიკაბელური იყოს. არის ისეთი სიტუაციები, როდესაც ონკოლოგიური პათოლოგია მორჩენილია, მაგრამ ტკივილი მაინც არის. აქ რაც განსაკუთრებულად აქტიურია, იმიტომ რომ პაციენტმა იცის, რომ მას მოურჩა ონკოლოგიური პათოლოგია აღარ აქვს. მაგრამ ტკივილი ტანჯავს. ტკივილი ტანჯავს და იძახის, რომ ნეტავ ცუდი გამოთქმა, მაგრამ ნეტავ მომკვდარიყავი და ეს ტკივილი არ მქონდა. აი აქ განსაკუთრებული მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ტკივილის მოხსნა არის მათთვის მეორე დაბადებასავით. იმიტომ რომ დაავადება დამარცხებულია და ეს შეგრძნებები თუ დაძლეული იქნება, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია. თქვენ ახსენეთ სიხშირეები, რადიოსიხშირე, ანუ ეგრეთ წოდებული რადიოტალღებით ზემოქმედება იმისთვის, რომ ტკივილი გაყუჩდეს. ონკოლოგიურ პრობლემებთან ერთად ჩვენ წეღან ვახსენეთ ლიდერი ჩივილების მხრივ, ტკივილების მხრივ, ხერხემალთან დაკავშირებული პრობლემები, იგივე თავის ტკივილი, წელის ტკივილი და ასე შემდეგ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ შემთხვევაში გამოიყენება ასეთი მიდგომა ტკივილის გასაყუჩებლად? დიახ, რა თქმა უნდა. ამ მეთოდს აქვს ორი ძირითადი, ასე ვთქვათ, რეჟიმი. ერთი არის აბლაციის რეჟიმი, როდესაც ნერვის სრულ დაზიანებას, განივ დაზიანებას ვიწვევთ და აფერენტაცია არ მიდის და მეორე ყველაზე საყურადღებო რაც არის ნეირომოდულაციის რეჟიმი არის. ანუ მარტივად რომ ვუთხრათ? ეს არის მარტივად რომ ვთქვათ, ნერვი თბება. 42 გრადუსამდე. ანუ ტემპერატურას ვიყენებთ, ტემპერატურას და მისი ელექტრული გარსი ნერვი არის როგორც ელექტრული გამტარი, ხო? და მისი ელექტრული გარსი გადაიტვირთება. ქრონიკული ტკივილისთვის არის დამახასიათებელი ესეთი თვისება. <coughs> როდესაც იმპულსი ტარდება ქრონიკულად უწყვეტად, ხო? ესეთი შედარებას აკეთებენ ხოლმე ბუზის ხელა დასაწყისში იმპულსი, ტვინამდე მიდის როგორც აქლემის ხელა. ანუ გზადაგზა იზრდება. იზრდება, გზადაგზა იზრდება და შესაბამისად ამ მეთოდით, ნეირომოდულაციის მეთოდით ნერვის ელექტრული გარსი გადაიტვირთება და რესტარტი ხდება. რესტარტდება, დიახ, და ის იმპულსი ზუსტად იმ დონეზე, იმ ზომისა აღწევს ტვინამდე, რაც უნდა მივიდეს. მაგასთან ერთად იქ არის ძალიან დიდი კვლევები მაგ საკითხზე, რომ ხდება ანთებითი მედიატორების დაქვეითება, ხდება თვითონ ანთებითი პროცესების შეფერხება და შეჩერება ხშირ შემთხვევაში და ნეირომოდულაცია აი 80%-ით და მეტით ახერხებს ტკივილის კუპირებას, განსაკუთრებით შაკიქის დროს, მაგალითად, განსაკუთრებით ხერხემლიდან გამოწვეული ტკივილების შემთხვევაში. ეს დამატებითი, ასე ვთქვათ, ფუნქცია არის ამ მეთოდის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნიკა იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ შეგვახსენეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ტკივილის მართვა, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანს გავახსენოთ საკუთარი უფლება და ჩვენც გავიხსენოთ ადამიანების უფლება, იცხოვრონ ტკივილის გარეშე და რომ ამისთვის ერთი მეთოდი კი არ არის, არამედ ბევრი მეთოდია და ექიმი სწორედ ამ მეთოდების ურთიერთშეხამებას ცდილობს, ან დიაგნოზთან შეხამებას ცდილობს იმისთვის, რომ უკეთესი შედეგი მიიღოს და ცხოვრების ხარისხი გაუმჯობესდეს ადამიანების შემთხვევაში. მაყურებელს შევახსენებ, დღეს ჩვენ შემთხვევით არ ვსაუბრობდით ტკივილის მართვაზე, ჩვენ შევთანხმდით, რომ ყოველთვის, როდესაც ქრონიკულ დაავადებაზეა საუბარი, ჩვენ ვლაპარაკობთ დიაგნოზთან თანაცხოვრებაზე. თანაცხოვრება კი ნიშნავს იმას, რომ თავად დაავადების განვითარების ფაზები ჩვენს ცხოვრებას ცვლის და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სიგნალი, რომელიც შეიძლება ცხოვრების ხარისხის დაქვეითებას ემსახურებოდეს და უწყობდეს ხელს, ეს გახლავთ ტკივილი. ტკივილის მართვა არის ადამიანის უფლება და უტკივილო ცხოვრება არის ადამიანის უფლება. ამიტომ ექიმები მონაწილეობთ ამაში. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ სწორედ ამ კატეგორიის ექიმთა ოჯახიდან, რომელიც ემსახურება ტკივილის მართვას და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ტკივილის მართვის სპეციალისტი, ანესთეზიოლოგ-რეანიმატოლოგი ბატონი ნიკოლოზ რთველიაშვილი. მე ჯერ არ გემშვიდობებით, წინ კვებითი შუქნიშანი გელოდებათ. რომ კვებას აქვს კავშირი ტკივილთან, რომ კვება შეიძლება გახდეს ტკივილის მიზეზი და რომ ტკივილის მართვა შესაძლებელია უკეთ მოვახერხოთ სწორად შერჩეული საკვები პროდუქტებით. როდის შეიძლება ტკივილი გამოიწვიოს კვებამ? ბევრი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ, მე ერთ-ერთს მოვიყვან, უსიამოვნო შეგრძნება ტკივილი, მაშინ როდესაც გადაჭარბებული არის ჩვენი კვება, როდესაც დიდი რაოდენობით საკვები მოვიხმარეთ, როდესაც სწორედ კვების პროცესში პირველად გამჟღავნდა რომელიმე დაავადება, მაგალითად პირის ღრუსთან დაკავშირებული ტკივილი, მაგალითად საყლაპავის მიდამოში ტკივილი, მაგალითად კუჭის ან ნაწლავის რომელიმე სეგმენტში ტკივილი, რომელიც კვებას ახლავს თან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საგანგაშო ნიშნები, როდესაც ჩვენ დროს არ ვკარგავთ და აუცილებლად მივმართავთ ექიმს. შესაძლოა კვების შემდეგ განვითარებული, კვების პროცესში განვითარებული ტკივილი, ისევე როგორც მშიერზე ტკივილი იყოს, ამ შემთხვევაში ერთმანეთისგან გასამიჯნი, ან როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ კონკრეტული ნივთიერების გამოყენების შემთხვევაში ტკივილი, ან კონკრეტულ მდგომარეობაში საკვების მიღების ტკივილი. ეს ყველაფერი საგულისხმოა და მაშინ, როდესაც ჩვენ თუნდაც მაგალითად კუჭნაწლავის ტრაქტის კონკრეტულ დაავადებაზე ვსაუბრობთ, ან კუჭნაწლავის ტრაქტის ფუნქციის შეცვლაზე ვსაუბრობთ, ძალიან კარგად გვახსოვს, რატომ შეიძლება სწორედ კვების პროცესი აღმოჩნდეს იმის მანიშნებელი, სად რა პრობლემა გვაქვს ორგანიზმში. თუმცა, როდესაც ვსაუბრობთ კვებაზე, როგორც ტკივილის მართვის ინსტრუმენტზე, აუცილებლად უნდა გაგახსენოთ, რომ. ტკივილს სხვადასხვა მიზეზი შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ საერთო არის როგორც წესი მექანიზმი. მექანიზმი, რომელიც ამ დროს მოდის მოქმედებაში. ეს გახლავთ ანთება. ამიტომ საკვები პროდუქტები, რომელიც თავისთავად არ არის უნივერსალური თავის ტკივილისთვის, კუჭის ტკივილისთვის, ფეხის ტკივილისთვის, არის საერთო ტენდენციის მატარებელი, თუ იქნება ანთების საწინააღმდეგო. ანთება არის საერთო პროცესი, რომელიც საფუძვლად უდევს გუსის ზავრთა დაავადებებს, საფუძვლად უდევს ონკოლოგიურ პრობლემებს, დაბერებასაც კი. აღარაფერს ვამბობ ტკივილის გამომწვევ სხვადასხვა დაავადებაზე, როდესაც საფუძველი სწორედ ანთება. ამიტომ ანთების საწინააღმდეგო საკვები პროდუქტების, ანთების საწინააღმდეგო თვისებების მქონე კვების მოდელის შერჩევა არის სწორედ ტკივილის მართვის ერთ-ერთი ინსტრუმენტი. რომელი პროდუქტებია? მე გაგახსენებთ იმ შკალას, რომელიც არაერთხელ გამოგვიყენებია ჩვენს გადაცემაში და მე გაგახსენებთ ეგრეთ წოდებული ჰარვარდის რეკომენდაციით განსაზღვრულ სიას, რომელშიც ლიდერობს მაგალითად პომიდორი, რომელშიც აუცილებლად არის გათვალისწინებული მწვანე ფოთლოვანი მცენარეები, ციტრუსები, სხვადასხვა სახის თხილეული, აუცილებლად არის მაგალითად ცხიმიანი თევზი და ასე შემდეგ. ეს არის პროდუქტები, რომელზედაც ყოველდღიურად ვსაუბრობთ და ამ პროდუქტებს სხვა თვისებებთან ერთად აქვს ანთების საწინააღმდეგო ეფექტი. ამიტომ ამ პროდუქტების ჩართვა ყოველდღიურ რაციონში, მათი გონივრული ურთიერთშეხამება ტკივილის უკეთ მართვის შესაძლებლობას გვაძლევს. ამით გემშვიდობებით, ჯანმრთელობას და დღეგრძელობას გისურვებთ.